ისტელი სხვადასხვა ნაკრებების თავი ისტელი ეროვნული ნაკრებისაც და 20 წლამდე და მოკლე დასაკობრიზე თუ არ ჩამოაგდებ საუბარს კლუბებს გეტყვით რომლებიც მრავალს დისციპლინ ჩემპიონები თუნდაც ბასკო ავიღოთ ბრავალგზის ჩემპიონი საქართველოსი და აი ახლა ჩემს გვერდით იქით მარცხნივზის მერაბე მილიძე რომელიც ადევნებდა თვალყურს დაიწყო შეხვედრა ადევნებდა თვალყურს ბათუმის შეხვედრას აგრარული უნივერსიტეტის გუნდთან და ეს თამაში ბათუმელებმა მოიგეს მართალია ბათუმელებმა მოიგეს მაგრამ ჩვენ მათგან უფრო მეც ვითხოვთ რადგან გვახსოვს მერაბე მილიძის დროინდელი ბასკო და ნუგზარ კანდელაკის დროინდელი ბასკო ასევე ზურაბ ტომარაძის დროინდელი ბასკო რომლებიც არავის ტოლს არ უდებდნენ და ზედიზედ ოქროს მედლების მხოლოდ და მხოლოდ მოხვეჭაზე ფიქრობდნენ მოკლედ ოქროს მომხვეჭელები იყვნენ თავის დროზე ახლა კი ჯერჯერობით აუტსაიდერთა შორის არიან იმედი ვიგონებთ რომ ბათუმი დავით უსტიაშვილის თამადობით გამოასწოროს ყველაფერს დაიწყო თავარი ცენტრალური მატჩი 30 წამი გავიდა ორი შეტევიდან ვერც ერთი აღმოჩნდა შედეგიანი რა თქმა უნდა ხუთეულები ყველას გაინტერესებს ლაშა ფარღალაძის გარეშე ხუთეული არ იქნება სოხუმის ასევე მაკერი შემდეგ სორდია შანიძე და ერთ-ერთი დამუსი როგორც იცით ამ გუნდში ორი ფერატკანიანი კალათბურთელია ძმები დამუსები ერთი მე-14 ნომრით თამაშობს მეორე მე-15-ს ერთი გამოირჩევა დაცვაში საუკეთესო თამაშით მეორე თავდასხმაში მახსენდება NBA-ში მოთამაშე რაშიდ და ბენუოლესები რომლებიც გამოირჩევიან ასევე თავდასხმაში და დაცვაში კარგი თამაშით ახლა მე არ მინდა რა თქმა უნდა უოლასებს შევადარო დამუსები მაგრამ მე ვიქნები ერთ-ერთი მოხარული თუ ისინი ამ დონეზე ითამაშებენ მოგლედ სოხუმელთა ხუთეული წარმოგიდგინეთ რაც შეეხება არმიელებს ნუგზარ კანდელაკი თითოეულ მათგანს ძალიან კარგად იცნობს იმიტომ რომ თითოეულ მათგანს გავლილია გარკვეული ეტაპი სწორედ ნუგზარის ხელში და მიუღწევია მაქსიმალური წარმატებისათვის ნუგზარ მოგესალმებით უფასო ფელე მაყურებლებო მატჩი ტრანსკრაპტებში ყოველგვარი დაგვრის გარეშე დაიწყო ახლა პირველი ორი ქულა შეძინა თავის გუნდს ათანელიშვილმა და ეს აჯარი მოტყორცნას განახორციელებს იგი რაც შეიძლება ხუთეულს ათანელიშვილის გვარდა ახლა ამწუთას მოედანზე ტუღუში ბოისა უგრეხელიძე და ბერიშვილი არის პერსონალური შენიშნა კარლ დამუს მოგლეთ ხუთეულებს გაეცარით იმასაც გეტყვით რომ დღეს სპორტის სასახლეში ძალიან მრავალი მაყურებელი მოვიდა მრავალი კომაგი ისევე როგორც წინა ტურში ესენი არიან ის გულშემატკივრები რომლებიც ხარს უჭერენ არმიის კლუბს და რომლებიც ხარს უჭერენ სოხუმის კლუბს. ნუ არმიელთა კომაგები გაცილებით მეტნი არიან, ნახოთ, ესე იგი რით დამთავრდება მათი დუელი, ვინ გაიმარჯვებს, თუმცა ამაში არა მარტო კომაგებმა, არამედ ძირითადად კალათბურთელებმა უნდა შეიტანონ თავიანთი წვლილი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან საცხადლო ფაქტია, რომ როდესაც თავდაცვის სამინისტრო, როდესაც სოხუმის კლუბია, უამრავი მაყურებელი მოდის. გუშინ ბერიშვილი და ანგარიში გახდა 6-0 არმიელთა სასარგებლოდ, თუმცა როგორც იცით, ეს 6 ქულა დასაწყისში ბევრს არაფერს არ ნიშნავს. აქვე შეტევა სოხუმელებისა დასაწყისში კარგად თამაშეს. არმიის კლუბის წევრებმა უგუში ბერიშვილი ალბათ კიდევ ერთხელ ის სამკულიას და ჩააგდო. 3-0 ან 0-9 თუ სოხუმის კუთხიდან შეხვედრას თამაშობს სოხუმელთა კუთხე. ნუ სოხუმელთა მწვრთნელების შესახებ არაფერი გიქნა საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი ვაჟა კვარაცხელია მას დიმიტრი ჯაკობოვი ეხმარება ახალგაზრდა 23 წლის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა მწვრთნელი თუ შეიძლება ითქვას მათი კლუბის პრეზიდენტი გახლავთ მინდია გულუა რომელსაც რა თქმა უნდა მადლობის მეტი ჩვენ არაფერი გვეთქვის რომ შეკრიბა ეს გუნდი და საკმაოდ ძლიერი შემოდგენობით წარმოადგინა ამ სუპერლიგაში რაც შეეხება არმიას ბერიშვილი და ბურთისთვის გარბელთა გუნდის თავარი მწვრთნელი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პიროვნება კალათბურთში ლევან მოსაშვილი რომელიც როგორც ევროპის ჩემპიონი როგორც წლების განმავლობაში 10 წლების განმავლობაში თბილისის დინამოს თავარი მწვრთნელი ახსოვს კალათბურთის კომაქს ვაჟა მხეიძე რომელიც ყოველთვის მის გვერდში იყო და ახლაც ასეა და კლუბის პრეზიდენტი ბესო ბერულაშვილი ადამიანი რომელიც უყვარს თელ საქართველოს და არა მარტო საქართველოს უყვარს თავისი ხელოვნების გამო უყვარს იმ ნიჭის გამო რომელიც ბევრს არ დაანათლა მ-16
ღმერთმა და მას ასეთი ნიჭი როგორ ჩანს ნუგზარ ისე ასეთი ნიჭი მრავალი აღმოაჩნდა გარდა ხელოვნებისა მიხვდნენ რომ ბესო შეულია ბევრი სიგადის მოტარა სპორტში სხვადასხვა კალათბურთთან მას ყოველთვის გონდა დიდი კონტაქტი დიდი კავშირი მაგრამ ის რომ დღეს იგი კლუბის პრეზიდენტია ეს ყველასთვის მოულოდნელი და სასიყარულო ფაქტია და მე თავიდანვე მინდა მე შეიძლება ისეთ თამაში წავიდეს რომ გადაგვავიწეს ძირითადად ალბათ პუნქტების დასახელება და რაღაც ისეთი ინფორმაციის მიცემა ტელემაყურებელთან რომელიც საჭიროა თავიდანვე მინდა უთხრა მადლობა ყველას აი ახლა სოხუმის და არმიას საკმაოდ ძლიერი შემადგენლობით წარმოქმნა 11-0 ანგარიში ალბათ უშესვენება იქნება დიახ უშესვენება გამოჩნდებიან შემდგომში პოპულარული აი ამ სხვა არამარტო საგალატურო არმე სხვა სამეურნეო დარგის წარმოადგენლები ყოველ შემთხვევაში ეს გუნდი აპირებს ევროპაზე გასვლას ასევე ევროპაზე გასვლას აპირებს არმიის კლუბი აი შორიდან ლაშა პარღალავას კორსა ჯერჯერობით 350 წამში ვერცერთმა მოჩნდა ვერ მიაღწია მიდას ოდა დუგუში ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი საუკეთესო კალათბურთელი გუნდის კაპიტანი ბოისა ბერიშვილი ატომბაც ვეღარ გაბედეს შესანიშნავი ტრიალი და ჩინებული თამაში დაცვაში არ ვიცი ახლა ჩვენი დამუსი ვის დრას შეუნებ ახლა ორივე დამუსია მოედანზე თავის დაკვრით ანიშნა რომ აი რა კარგი დაფარება მქონდაო მე მგონი ყველას მიესალმებიან აქ სპორტის სასახლეში ყოფი გულშემატკივრები ვინც კი კარგად თამაშობს ბოიცა ვერ გაბედეს სათანელიშვილი ტუგუში დრო მიდის უკვე სროლა საჭირო მეორე სროლა ტუგუშისაც სამწუხარო არადა ტუგუში ერთ-ერთი საუკეთესო ფორსელი გახლდა ასევე საუკეთესო ფორსელი ირაკლი სორდია რომელმაც ვერ გაბედა მაქერი და პირველი ორი რომელმაც ტაბლოზე გაანათა ეს ულები პირველი ორცდა ზუსტი მარკერისა 11-2 და წუთშესვენების შემდეგ პირველი ორი ქულა ნუზარ დავითვალო წუთშესვენების შემდეგ პირველი ორი ქულა აიღო სოხუმის გუნდმა პარღალავა თუ ეს ჩავარდა არ ჩავარდა ესე იგი წუთშესვენება მომხოცას ვერაფერი ვერ იცოდა პარღალავა რომელიც ლიდერია რომელიც გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო ბომბარდირი არათუ ამ გუნდის არამედ ჩემპიონატის ბერიშვის სამი სროლა გამოიყენა ზუტა 3-დან 3. არა, ერთი ეს სროლა, მე მგონი 4-დან 3-ია. Ну, ასე თუ ისე შინებულად თამაშა ბერიშვილმა, ასევე შესანიშნავად თამაშობს დამოსი. მიუხედავად იმისა, რომ მისი ხელიდან გავარდილი ბურთი მოხვდა ფარს, მან მაინც შეძლო ის დაბრუნება და აი სამიერი ყურადღები მოიპოვა. ჯარების სპორტის უფლება. დავით უბერფელიძე მეორე პერსონალურად აპეთქვის გასვლაში ძალიან ზუსტად და ხისტად თამაშობს. აგრეთვე აღსანიშნავია რომ ძალიან კარგად დაიწყო თამაში ბერიშვილმა. პრაქტიკულად 3-3-იანი ჩააგდო. ეს მატჩის დასაწყისში ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, მაგრამ სამივე შემთხვევაში მან თავისუფლად ისროლა, ანუ ხელს არავინ არ უშლიდა. ეს შეიძლება ვთქვათ, რომ დასვაში გაეპარა ცოტა უყურადღებოთი თამაშია სოხუმელებმა. ეხლა 14-4-ია, პირველი 10 წუთის დამთავრებამდე 4 და 30 წამია დარჩენილი და არმიელები შეტევაზე არიან. აი არმიელთა რიგებშიც მოხდა ცვლილება. მინაშვილი შემოვიდა მოედანზე ათანდელი ჩილის ნაცვლად. ნუგზარ, შენი საუბრო იმის შესახებ, რომ უმეთვალყურო დატოვებულმა ისროლა ბერიშვილმა და სოხუმის ხელმძღვანელობამ ბრალი დაძლო ერთ-ერთ გალაქტიკურ თამაშში. ის მაშინვე შეცვალეს, შემოვიდა კანკია, რომელიც ლანდივით დახვდა ბერიშვილს. უშველის თუ არა, ეს საქმეს არავინ იცის, იმიტომ რომ კომბინაციები იმიტომ თამაშდება, რომ კარგი მწვრთნელი განთავისუფლო და მან შედარებით არელმა ისროლს. რაც შეეხება სოხუმელთა გუნდის თამაშს დაცვაში, აქ ჯერჯერობით ძმები დამუსები დომინირებენ და ნუ ფაქტიურად 3-3-იანიდან იოლად ბურთი ვერ ჩააგდეს არმიელებმა. ვერც ერთმა თანმაღალმა უგრეხელიძემ და ვერც მეორემ ათანელიშვილმა, რომელიც უკვე არ არის მოედანზე. ხოლო პარღალავა, რომელსაც არ წაუვიდა პირველი ორი ტორსნა, მისი ჩვეული ეხლა გდება განახორციელად, ტორსნა განახორციელად თითქმის ცენტრიდან ესროლა, ჩააგდო 14-7. მაგრამ საინტერესო პიროვნებაა ეს ლაშა პარღალავა, შევახსენო ტელემაყურებლებს, რომ იგი წლების განმავლობაში თამაშობდა ამერიკაში. იყო კოლეჯში, იყო დეჯგუმში, მოკლედ ამ ბოლო ხანს იგი სწორედ
იმ კლუბიდან წამოვიდა, საიდანაც წამოიყვანა თავისი თანაგუნდელები, რომლებიც ენდრნენ მას და სწორედ ლაშა ფარღალავა მიზეზი იმისა, რომ დღეს ეხლა აქ სოხუმის გუნდში სამი ამერიკელი კალათბურთელი დაბრუნდა. ათანელიშვილი დაბრუნდა, გერხელიძის და ბერიშვილის ნაცვლად შემოვიდა პირველაშვილი, რომელიც ასევე სამქულიანებით გამოირჩევა 17-7 ანგარიში, ჯერჯერობით ამ სამწუთიან მონაკვეთში. წუთის შესვენების შემდეგ უპირატესობას სოხუმელები დაეუფლნენ. ლაშა ფარღალავას კიდევ ერთი შორიდან სამიანი ყორსა და მეორე სამქულიანი ჩაადგა. 17-10 გახდა ანგარიში.